ავტომობილების მწარმოებელი კომპანია Ford-ი მთელი ევროპის მასშტაბით 4000 სამუშაო ადგილის გაუქმებას გეგმავს, მათ შორის 2300-ის გერმანიაში, 1300-ის დიდ ბრიტანეთში. ამერიკულ კომპანიაში დანაკარგებსა და ზარალს ხარჯების გაზრდასა და ელექტრომობილების წარმოებაზე გადასვლას უკავშირებენ. მთელი ევროპის მასშტაბით Ford-ს 34000 ადამიანი ხავს დასაქმებული. ამავდროულად კომპანიაში აცხადებენ, რომ იგეგმება 3.5 მილიარდი დოლარის ინვესტიცია Ford-ის მთავარ მიჩიგანის ბაზაზე.